ტყიბული შახტი არსებული შრომის პირობების ინსპექტირებას გერმანული კომპანია DMT Group უახლოეს დღეებში დაიწყებს. როგორც ჯანდაცვის სამინისტროში აცხადებენ, კომპანიასთან მოლაპარაკებები დასკვნით ეტაპზე და ხელშეკრულება რამდენიმე დღეში გაფორმდება. ინსპექტირების პროცესი 4-5 კვირის განმავლობაში გაგრძელდება და მასში უცხოელ ექსპერტებთან ერთად ქართველებიც ჩაერთვებიან. ტყიბულის მინდელის სახელობის შახტი პრემიერის გადაწყვეტილებით მას შემდეგ დაიხურა, რაც 16 ივლისს ადგილზე მომხდარი აფეთქების შედეგად 4 ადამიანი დაიღუპა და 6 დაშავდა. ტყიბული შახტებში შრომის პირობების შესწავლის მიზნით საერთაშორისო ექსპერტული კომპანია DMT Group 7 სექტემბერს სამხრივი კომისიის ხდომაზე შეირჩა. კომპანია სახელმწიფო ბიუჯეტიდან დაახლოებით 50,000 ევროთი დაფინანსდება. ეს არის საერთაშორისო ავტორიტეტული კომპანია, რომელთა მოლაპარაკებამაც წაიღო გარკვეული დრო, ბუნებრივია, ტექნიკური საკითხები და სხვადასხვა, ესე იგი, დეტალები იყო შესათანხმებელი საკითხის მნიშვნელობიდან გამომდინარე. ამიტომ, როგორც მოგახსენეთ, ჩვენ ვართ დასკვნით ფაზაში, დღეს ან მომდევნო ორშაბათს უკვე ხელი მოეწერება ხელშეკრულებას და უახლოეს დღეებში იქნება, ასე იგი, ინსპექტირების პროცესი დაწყებული. ჩვენ ვმუშაობთ იმ მექანიზმზე, რომ ქართველი ექსპერტები იყოს ჩართული ამ პროცესში, გავდნარი შახტის სპეციფიკიდან და ბუნებიდან გამომდინარე, აუცილებელია ქართული ექსპერტები იყოს ჩართული და ამით ლეგიტიმაცია კიდევ უფრო ამაღლდება ამ პროცესის.